თუ იცით ეს ორი ნივთი ერთმანეთთან რა კავშირშია? ჩელენჯი. ახლა ჩვენ აი ამ სიფსიფის საწრუპებით, მე მაქვს კონკრეტულად მარწყვის გემო. მე ორ წყობილის გემო. უნდა გავბეროთ ბუშტები. და ვინც, ანუ სამ-სამი ბუშტი გვაქვს. ვინც პირველი გაბერავს სამივე ბუშტს, ის იქნება გამარჯვებული და არა სავალდებულო, რომ ბუშტი მაინდამაინც იყოს ძალიან დიდი. კი, იმიტომ რომ დამიჯერა ძალიან რთულია წეღან ვცადეთ. თქვენც ცადეთ და კომენტარებში დაგვიწერეთ რამდენი შეძელით. 1 2 3. 1. 2. მიდი, მიდით იქ, წავაგო. მე მესამეზე ვარ უკვე, შეგიძლია ფორა. მაქსიმუმ 1. აუ. მოვიგე. სამივე ბუშტებს ზადა. ეს წავაგე. არა უშავს. ყველაფერი წინ არის. თქვენ ვის მხარეს ხართ? უჰუ, უჰუ.